ევროკავშირისა და საქართველოს საახსრულებო სისტემების დაძმობილების პროექტი დასრულდა. პროგრამის მიმდინარეობასა და საბოლოო შედეგებზე ორგანიზატორებმა დღეს თავად ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტი 20 თვეს გრძელდებოდა და ამ ხნის მანძილზე მხარეებმა სხვადასხვა ძირითადი საკითხი განიხილეს. ქართველი და უცხოელი სპეციალისტების ერთობლივი მუშაობის შედეგად საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების სამართალმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის ახალი სახელმძღვანელო შემუშავდა. საქართველოს საახსრულებო სისტემის მიმოხილვა, ასე ჰქვია გამოცემას, რომელიც ნაციონალური, ევროპული და ტრანსნაციონალური აღსრულების საკითხებსა და პროცედურებს აერთიანებს. პროექტის შემაჯამებელ კონფერენციას იუსტიციის მინისტრის მოადგილე, ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. აღსრულების ეროვნული ბიუროში წარმოებული მთელი ამ წლების განმავლობაში მუშაობის შედეგი იყო ის წიგნი, რომელიც დაიდო გუშინ და პირველად ქართულ სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა გაეცნონ აღსრულების პროცედურებს სრულყოფილად ერთ წიგნში, როგორც ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს, ასევე საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებებს, სხვადასხვა სამეცნიერო ნაშრომებს. ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა იმის, რომ ქართულ აღმასრულებლებს ქონოდათ შესაძლებლობა გაცნობოდნენ იმ პრაქტიკას და საუკეთესო გამოცდილებას, რაც არის ევროპის წამყვან ქვეყნებში და ისეთი დიდი ტრადიციების მქონე ქვეყნებში აღსრულების თვალსაზრისით, როგორც არის ჰოლანდია, როგორც არის საფრანგეთი და როგორც არის შვედეთი. მე ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდის ყველა წარმატება, რომელიც ჰქონდა აღსრულების ეროვნულ ბიუროს, ამ ყველა წარმატებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი მიუძღვის ევროპის პროექტთან ერთად და მეგრევია ჩვენ თანამშრომლებთან. ეს უმნიშვნელოვანესი წარმატება იყო. მაგალითისთვის შემიძლია ვთქვა, რომ რამდენიმე ახალი არაჩვეულებრივი სერვისი დაინახა ბიუროში. დამატებით შემიძლია ასე ვთქვა ისიც, რომ ბევრი რამ განვითარდა სერვისების მიმართულებითაც, ხარისხის მიმართულებითაც და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი